ხურვალეთში თქვენ ჩამოკიდეთ საქართველოს და უკრაინის დროშა. საქართველოს დროშა აქ მოსვლის პირველი დღიდან მეკიდია და ეს არავის არ გაკვირვებია. ამერიკის დროშაც მეკიდია და უკრაინული დროშა, რა თქმა უნდა, დიდი ტკივილია ეს ყველაფერი, ომია, მე გამოვლილი ვარ და პირველ რიგში სოლიდარობის ნიშნად ჩემს წინ პირდაპირ რო გაიხედავთ აქ პატრულირებენ ოკუპანტები და თვალნათლივ ხედავენ ამ დროშას. რა ვიცი, ხა მე კიდე ეს დროშა, მაგრამ ბევრმა არც დაკიდა და არ გააკეთა. შეიძლება გულით მართლა უნდოდეს, მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად დაუცველები ვართ. ყველანაირად გვერდში უნდა დაუდგეთ უკრაინელებს, ვის როგორც შეგვიძლია ისე და რა თქმა უნდა, ჩვენი გამარჯვება ფრონტის ხაზზე უკრაინაში გადის. გულისკდება ამოდენა ხალხი, უდანაშაულო რო იხოცებათ. ნეტა ხალხ, მერც მაგას ვეხოცები, ნეტა გათენდეს ჩართო ტელევიზორი და თქვა რომ დამთავრდა. ეგა ჩვენც გადავიარეთ, აი აქ ვიდექით სულ, აი აქ არ გავსულარ, მე ომის დროს სულ ვიყავი. გიკეთიათ უკრაინის დროშა. ეს მხარდაჭერა არის უკრაინელი ხალხის. რა თქმა უნდა, სოლიდარული ვარ უკრაინის მიმართ და ველი იმ დღეს, როდესაც დამთავრდება ეს სისხლის ხურელის მათამკვლელი ომი და გამარჯვებით დამთავრდება უკრაინის ეს ბრძოლა. და დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. არის ბოროტება, არის სიკეთე, ხო, უნდა ვიდგეთ სიკეთის მხარეზე. ბოროტება, როდესაც ჩვენ ტერიტორიების გართვენ, როდესაც გიხოცავენ მოხუცებს, ბავშვებს. გვეწოდება უკრაინელი ხალხი ძალიან. თქვენ გორში ცხოვრობ? კი, გორები ვარ. და ჩვენ თავზეც გადაიარა ბევრ მოგბედო რომ გაცკოში მოხდა. ის დღეები გამახსენდა ისე რომ დავბოდი და სადამარული ყავი თუ არ ვიცოდი. მალე უნდა მორჩეს და ეს პუტინის რეჟიმი უნდა დასრულდეს რა. საბოლოოდ. სლავა უკრაინო. იმპერიალისტია. და დამპყრობელია რა, მაგრამ 2008-ში და 90-იანებშიც და რა ვიცი წინა საუკუნეებშიც გამოცდილი გვაქვს ყველანაირად რუსეთის მეგობრობა ჭყალებში. ეგეთი პოლიტიკა აქვს და twini აქვს მაგითი გამოსებული გინდა აქ ჩამოსულ რუსებს რომ არ სჯერათ რა სინამდვილის და თავის პროპაგანდის სჯერათ. ამ ბოლო პერიოდში რაღაცა რუსების მიმართაც არ ვარ რასისტი, მაგრამ რუსების მიმართაც გამიჩნდა აგრესია. ვიდა რომ რაღაცნაირად განვითარდეთ და ახალგაზრდებმა შევძლოთ ქვეყნის ფეხზე დაყენება, პირველ რიგში უნდა დავარქვათ სახელები ყველაფერს, მტერს მტერი, მოყარეს მოყარე. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბომბებს არავინ არ ისვრის, მაინც ღია ომში ვართ. პუტინი არის აგრესორი, რომელიც იჭრება სხვადასხვა ქვეყნებში და მის ოკუპაციას ცდილობს. რუსული ჯარი ეგეთი იყო საერთოდ. თან ჩემი შვილი იქ იყო. სად? უკრაინაში, კიევში. ეხლა გამოვიდა ერთი კვირი. ელი დედამიწა. შეაშინება მე რა ვარ. ოროკატილია ნახოთ. ომის დაწყების პირველივე დღიდან დროშა, არაერთი დროშა მაქვს უკრაინული, სახშიც მაქვს და ეს ხო და მე ვფიქრობ, რომ თელავში პირველი დროშა მე გადმოვკიდე. მე და ჩემი ოჯახი, ჩემი შვილები ვარ ძალიან სოლიდარულები უკრაინის მიმართ. უკრაინულ პასპორტს წარადგენს ვინმე, პრობლემა მაქვს პასპორტი. ეგ არის როგორც შეგვიძლია ვეხმარებით ჩვენ უკრაინელებს. რუსეთი არის ბოროტების იმპერია. მე ესე ვფიქრობ და რუსეთი კარგი იქნებოდა დედამიწიდან თუ წაიშლებოდა საერთოდ რა. ეს სხვა გამოსავალი არ არის. ყველა რუსეთს უნდა ვებრძოლოთ როგორც შეგვიძლია. რუსი ტურისტები თუ ყავთ კაფეში? რუსებს საერთოდ არ უშვებ შიგნით. რუსეთის არანაირი არაფერი არ მინდა, არც ტურისტები მინდა, რუსეთმა დაიმსახურა ეს. გამარჯობა. შეიძლება შემოვიდეთ? გამარჯობა. გოიმარანი ქონიათ.
ჩვენ თბილისიდან ჩამოვედით გადაღებაზე კახეთში. ანუ რეალურად გვაინტერესებს თვითონ კახეთის მოსახლეობის აზრი რუსეთთან დაკავშირებით. ეხლანდელ რუსეთს რაც შეეხება საბჭოთა კავშირის გაგრძელება და იქ არ დასრულებულა ჯერ საბჭოთა კავშირი, ეს გამოიხატა უკრაინასთან ომში. ეს ტირანია გრძელდება. მე ესე ვფიქრობ, რომ ხელი უნდა წავახმაროთ რუსეთის ჩაძირვას. კახეთი არის თუ არა დამოკიდებული რუსეთზე, ღვინის და ყურძნის მხრივ? როგორ გითხრათ? იმ თავიდან მოყოლებული ამ თავამდე, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია და ის ძველი კავშირები, რომელიც ჰქონდათ საბჭოთა პერიოდის ქარხნებს, ის ძველი კავშირები შეინარჩუნეს და გააგრძელეს. მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად ახალი წარმოება ვართ. არანაირი კავშირი არ აქვს რუსეთთან. არც გვინდა რომ გქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვაწარმოებთ ისეთ ღვინოს, რომლის გემოც რუსებმა არ იციან. და ჩვენ არ გვინდა რომ იმის ნაწილი ვიყოთ რა. აი თუ დააკვირდებით ეს ბოლო 10 წელიც მიდის მაკეტკე რა რომ ჩვენ უნდა რუსეთის დონეზე დაგვიყვანონ და ისე გვმართონ. რამოდენა ტერიტორიები წაგვართო, ამოდენა ხალხს ანადგურებს, ამოდენა მთელი უკრაინაში, მთელი ბავშვები დახოცა, მთელი დაანგრია ქვეყნები, მთელი ხალხი მშიერია და მთელი გაჭირვება და ის არის. აბა რუსეთი ვის უნდა, არავის არ უნდა. რუსეთი უნდა ამ მთავრობას უნდა რუსეთი. გამეები არ ამძინა, მაგრამ სულ ომში ვარ, ამდენი ხალხი გადაიხოცა. პუტინი რო იქ იყოს თმებს გავაცლიდი, მაგრამ თმები არა აქვს. ყველას ვალსებს თავისუფლების უკრაინელი ხალხი და ეხლა ჩვენთვის აი ეს სოლიდარობა თუნდაც მნიშვნელოვანი ეხლა წარმოგიდგენთ რომ ვიღაცა შენი გულისთვის ფარად დგას რომ შენ გადარჩე. თქვენ თუ გაქვთ რომელიმე ლიდერის იმედი საქართველოში? საქართველოში? ამდენ ხას შოფიქდი. ვინ არის ისეთი რომ რუსეთი უყვარდეს? როგორ შეიძლება მაგის თქმა? ვერ ახვდებიან რაც ახდება? ძალიან ცოდოობა და ძალიან საშინელება. აი ხაც მეტირება. ძალიან განვიცდი. ძალიან მეწოდებია. საუბრობს იმაზე, რომ იცით რაღაც ჯობია რომ ჩვენ წყნარად ვიყოთ, ჩვენ რაღაცა ხმა არ ამოვიღოთ, რაღაცნაირად ეს თითქოს გადაგორდება, რაღაცა სირაქლემას პოზიციაში თითქოს ეს ჩვენ არ გვეხება. სინამდვილეში რუსეთისთვის არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, ჩვენ ვიყვირებთ, მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში ვიყვირებთ თუ არ ვიყვირებთ. თუ მოუნდება, ისევაც გააკეთებს იმას, რაც თვითონ უნდა. ერთი სამწუხაროდ ქრისტიანი მტერი ყავს, რომელიც ქრისტიანებს ესე გვანადგურებს. გამარჯობა. თქვენი აზრი გვაინტერესებს რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ? როდესაც ხოვდა დაგვადგეს საშველი. ალიქით უნდა ვიყოთ ანაკ. თქვენი აზრითაც უნდა ვიყოთ. ნუ მე რუსეთში შემოვლილი ვარ რუსეთში ყველაფერი. საგარგად ვიყავ რუსებთანაც, მაგრამ ახლა ასე თუა უკეთესი ასე იყოს. როგორ? 32 წელია არ დაგვადგა საშველი გაჭირვება. რა ალიქით უნდა ვიყოთ, ანაკით უნდა ვიყოთ. თქვენი აზრითაც უნდა ვიყოთ. ევროპაში უნდა ვიყოს, ვერანაირად. უფრო კაი ცხოვრება, უფრო კაი არ არის. დახვევი, არის, უფრო კაი არის. როგორ ძანდებით? კარგად. რომელი ტელევიზია ხარ? თავარია. ერთადერთი მაღაზია, ვისაც ესაა გაკრული. ხო, აი მაგიტომ მოვედი ახლა აქ დავინახე ეს და მაგიტომ შეიძლება ერთი-ორი კითხვა დაგისვათ. და თვლიან რომ უკრაინის ომი საქართველოს ომიც არის რაღაც რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენთვის არის. სხვისთვის არ ვიცი. ანუ თქვენ ასე ვთვლით. მე პირადად ასე ვთვლი. ნამდვილად არის.
გამარჯობა. თქვენი აზრი მაინტერესებს, რას ფიქრობთ რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით? საშინელება არის, მეტი რა. ადამიანის სიკვდილი, კარგი, როდის იყო, ახლა რო იყოს. თუდი საქმე ხდება, ქვეყანაში, ნამდვილად საშინელება. დათათუთაშიაში არის კარგი რა, რა თქვა. შენო მეტოქე ხარ სასიკვდილო, მე რომ ესროლეო. ფულის გულისა რო შეგიძლია, კაცის მოკლა ეს არის საშინელება. აი ეს არის მთავარი. რუსეთი არის დამპყრობელი, ოკუპანტი. მთელი მსოფლიოს მტერი მარტო უკრაინის კი არა. როცა უყურებ იმ კადრებს, რაც უკრაინის ხალხს თავს დაატყდა ფაშისტი რუსეთის მიერ. მტირი ჩემს მომავალსა, უკრაინის მომავალსა მთელ საქართველოს. გამარჯობა. შეიძლება რაღაც კითხვა დაგისვათ? რას ფიქრობთ უკრაინა-რუსეთის ომზე? უეჭვად რუსეთი გაიმარჯვებს, მაგრამ ამას ლაბარაკი არ უნდა, რაც უნდა ამერიკა ეხმაროს, ინგლისი ეხმაროს. ვერაფერში. თქვენ გონიათ რომ რუსეთი გაიმარჯვებს? უკრაინა გაიმარჯვებს? არა, რუსეთი უკვე დამარცხებული. რუსეთი დამარცხდა. ზელენსკიზე რას ფიქრობთ? ზელენსკი გადასარევი კაი ბიჭი. თქვენ შეგრეთ გონიათ? გაუმარჯოთ. მე ახლა რაზე ვარ, ახლა ოჩამჭერიდან ვარ. მე ახლა რუსმა მომიყვანა. მე ჩემი 4 ზარკარი მქონდა. თქვენ ფიქრობთ რომ უკრაინის ომი ჩვენი ომია? ამას თქმა რა თუნდა კაც. უკრაინა თუ დამარცხდა, ჩვენ დამარცხებული ვარ, დაღუპულია ჩვენ სამი. ეგი ჩვენი ომია, მაგი ჩვენი. ვიაზრი არ არსებობს, გამარჯვებული ვარ. დამწვარი და მაგის მოყვარულები კიდე. ის ქართველები თავის სულიკები. შევიდა 200 წელიწადია რუსები ყავს. საქართველოს 200 წელი ვეღარ გაიგო ქართველმა ხალხმა ვეღარ გაიგო ესენი ამოვარდა ერა გამარჯობა. აი თქვენ აქ ცხოვრობთ? უკრაინის დროშა დავინახე. რას ფიქრობთ უკრაინა-რუსეთის ომის შესახებ? დიდ სოლიდარობას უცხადებთ უკრაინას ზოგადად, უკრაინელ ხალხს და სამაგალითო უკრაინის პრეზიდენტ ზელენსკის და მათი როგორც შეგვიძლია ისე გამოხატავთ მაგ თანადგომას და ესე ჩვენი პატარა სოლიდარული ნიშანი მათ მიმართ. ზოგადად სამტრედიაში როგორი განწყობები არის? აი ხალხი რას ფიქრობს ამის შესახებ? თუ გაქვთ კომუნიკაცია? არ მეგულებ ადამიანი, რომ გული არ შეწყვიოდეს უკრაინელი ხალხის მიმართ. ჭარბობთ ჩვენ, რა თქმა უნდა, სოლიდარობა უკრაინას. რუსეთი მეგობარი საქართველოს ვერასდროს ვერ იქნება და არც იყო და არც უნდა მე მგონია, რომ არც უნდა იყოს. არ მახსოვს, რომ რუსეთი ჩვენთვის კარგი გაიგებდა. მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ და კარგი არაფერი არ მახსოვს 45 წლის განმავლობაში. უკრაინის ომი საქართველოს ომიც არის აუცილებელი. უკრაინაზე გადი ჩვენი ბედია. უკრაინა გაიმარჯვებს, ჩვენს გავიმარჯვებთ. ბიზინა და ღარიბაშვილი, ესენი ყველა პუტინის ხალხია და რასაც პუტინი ეთქვის, იმას აკეთებენ ისე. ჩეგატო. სანამ ესენი იქნებიან საქართველოს არაფერი არ იშურებს. გამარჯობა. არა, სხვა რაღაც კითხვა რო დაგისვა შეიძლება? თქვენი აზრი მაინტერესებს. თუ აკვირდებით უკრაინა და რუსეთის მოვლენებს. აფხაზეთიდან ვარ, 27 სექტემბერს გადმოვედი აფხაზეთიდან, სვანეთიდან. მე ვარ სიმართლის მომხრე. პუტინი არის აგრესორი. ამოიღოს უნდა ყველამ ხმა. ზოგადად სამტრედიაში როგორი განწყობა არის? რას ფიქრობს ხალხი ამასთან დაკავშირებით? უმეტესობა. სამბავს ვერ გავიზიარებ, მაგრამ სიმართლის ხარისაა ხალხი. სიმართლის ხარი ეშინიათ, ბევრს ეშინიათ. ბევრ სამუშაოს არ და მე რუსი ჩამოვიდა და Facebook-ზე ვნახე, აო, я русская. ასე გვანახა, ასე. და მიდი ახლა შენ პუტინ და ასე ანახე შენ რუსეთს, ქართველი რო ხარ. უმეტესობა უკრაინას უჭერს ხარს და ამბობენ რომ რუსეთი არ არის სწორი. პუტინი, ხო, არასწორია რა. ბევრი ზიანი მიაყენა დიდი, მსხვერპლის ბევრი იყო და ეგ ჩემი გადმოსახედიდან არ არის სწორი სახე.
ზელენსკიზე შეგიძლიათ ერთი-ორი სიტყვა მითხრათ. ზელენსკის გაუმარჯოს ღმერთმა კაცო, ის ქვეყანას იცავს ყველანაირად. არის ვინმე ისეთი, ვინც მაგალითად ამართლებს რუსეთს? არა, მაგის სახახი ჩემ მაშინაში არ ჩამგზავნა. გამარჯობათ. შეიძლება ინტერვიუ ჩამოგართვათ. მაინტერესებს ადამიანები რა განწყობით არიან ღანირში. ღანირში ყველა განწყობით არის, რომ ყველა გმობს რუსეთის აქციელს, პუტინის ოკუპანტურ აქციელს და ოკუპანტების აქციელს, ყველა გმობს ნამდვილად. მე არ მეგულება ისეთი ადამიანი, ვისაც არ შეტკიოდეს გული დღევანდელ მდგომარეობაზე, რომ ამდენი ბავშვი ეწირება ამ უაზრო კი არა პუტინის წამოწყებული პირდაპირ ომს, რუსეთის ომს. რა ვიცი რა, ყველა გულაჩუყებული ვარ და ყველა ინფორმაციას ვართ მიჩერებული ტელევიზორში ახალ ინფორმაციებს. აგერ ჩვენი მეზობელი შემოვიდა აგერ მაღაზიაში, რომელსაც უნდა დაეხმაროს ჩვენს მოძმე უკრაინელ ხალხს და გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ აკვირდებით ანუ მოვლენებს, რადგან გადაწყვეტეთ რომ დაეხმაროთ უკრაინელ ხალხს და რითი აპირებთ დახმარებას? ხალხი ვარ, დავეხმაროთ საზღვარზე, ყოველდღე და ბავშვებს და ის რასაც უყურებთ აქ პირდაპირ ეთერში და მარტო ქართულ არხებს კი არა, უკრაინულ არხებსაც ეს ამაზრზენია ყველაფერი ასე ჩადის რუსეთი. და როდის გადაწყვეტეთ რომ წასულიყავით? აი, ამ დღეებში ალბათ წავალობ ყველა. გამარჯობა. შეიძლება? გვაინტერესებს ხალხის აზრი რუსეთი-უკრაინის ომთან დაკავშირებით. ამაზე ფიქრი შეიძლება საერთოდ. ეს არის კატასტროფა, არის სუფთა ფაშიზმი, რასაც ჩვენ უყურებთ. ესე 24 თებერვლიდან ალბათ ნორმალურ ადამიანს არ ვიცი, ნორმალური ცხოვრებას უკვე ვეღარ ვეწევით, იმიტომ რომ მე მაგალითად პირადად 22 წელი ვიცხოვრე ხარკოვში, 31-ში ველოდები ხარკოვიდან სტუმრებს. შეიძლება? რუსეთ-უკრაინის ომს თუ აკვირდებით თქვენ? და წირისეს კაცი აგე ათაფლავე აგერ უყურებს აი ახლა ათაფლავე და სერვიზარი წაი გამო ეს მარტო უკრაინასა და იმის ომი კი არ არის, ეს არის მთელი საერთაშორისო მსოფლიო ომია, ეს უკვე ჩართული აქვს ევროპა და ევროპის იმედი გვაქვს, რომ რამეს გააკეთებს იქ, რომ გადაისროლა თავისი ჯარი და ტექნიკა ეს ბევრ რაღაცას ნიშნავს და ჩვენ მარტო არა ვარ და მე იმედი მაქვს ევროპის. ასე ფიქრობთ? ასე ფიქრობს ყველა მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო, ბიჭო. ეს იმან კი არა, რუსმა გაგვიკეთა, ბიჭო. პირველი პრეზიდენტი მოგვიკრა. მეორე პრეზიდენტი შეხესია. ერთი მოგვიკრა, მეორეს კრავს. ოდა, რა თქმა ბიჭო ეს რუსია? გამარჯობათ. ეს ახლა სად ვართ? დარჩელში? დარჩელია. შეიძლება ერთი წუთით. როგორ განდები? კარგად. ეს ბრაზილისგან არ ვიცოდი რა მეგონა, ვითომ აი გავცეული ვიყავი თოფი ამეღო და მას საით. აი ესეთი უძურად გნობ თავს. ხვენია რა, ხვენია. რა ქართველობაზე რა ეკლესიას აწვევიან. რომელ ეკლესიას და რომელ ერთმოწმუნეს ამბობენ ერთი დეტას გეფიცები რა. ჩვენ სახელმწიფო თulis რომ ჩვენი ომი არ არისო ესო და არაფერ შორში არ ვარ. ვისი ომია აბა. ჩვენ ასე ვთვლით რომ ჩვენი ომია ეგი. ჩვენ ძალიან გული ვტყივა უკრაინაზე, ძალიან გული შევტყივა. და ეს მასიურად ასე არის ალბათ სამეგრელოში. ყველა მასიურად ასეა. ებაღნებ ძალიან გული შეტკივა ძალიან. გამარჯობა, რა ქვია შენ? ილია. ჯერ კიდევ არ მჯერა რომ ამდენ უდანაშაულო ადამიანს ხოთავს პუტინი მხოლოდ თავისი პრინციპების გამო და უნდა რომ დიდი იყოს და ბევრი ქვეყანა დაიპყროს. ეს მარტო უკრაინაში არ ხდება და ჩვენ ქვეყანასაც ძალიან ბევრჯერ ყოლია ტერი და მათ შორის რუსებმაც 20% ეხლა საქართველოს ოკუპირებული. ზელენსკი ჩემი აზრით არის საუკეთესო პრეზიდენტი, რადგან ის მოსახლეობას გვერდში უდგას და აი ეხლა პუტინისავით არ არის ბუნკერში დამავალი. აჰა, სადაური ხარ შენ? აქ დარჩელს ცხოვრობ. აჰა, ეს არის დარჩელის მოსახლეობა. რეკლამა არ გამოგვივიდეს, მაგრამ აქაც აწერია სლავა უკრაინა. გამარჯობათ. საიდან ბრძანდებით? დარჩელიდან გახლავართ. გამარჯობათ. შეიძლება რაღაც კითხვა დაგისვათ? კი ბატონო, ბრძანეთ.
თუ აკვირდებით რუსეთ-უკრაინის მოვლენებს? ყოველდღიურად ნებისმიერ წამს დაინტერესებული ვარ. რა აზრის ხართ ამასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით მეორე აზრი გამორიცხულია, რომ ადამიანს ჰქონდეს, რომელიც ნორმალურად მოაზროვნე არის და რომელიც მიირთვის ცივილიზებული სამყაროსკენ. რუსეთი არის ოკუპანტი, დამყრობელი, აგრესორი, ყველანაირ ადამიანურ ჩარჩოებს გაცდა უკვე ამ ხალხის ქმედება. განამარტო პრეზიდენტის, იმიტომ რომ მე რუსეთში მეგობრები მყავს და მეუბნებიან, რომ აი ხალხიც ისე არის უმეტესობა განწყობილი რომ აი ჩვენი უნდა ეშინოდეს მსოფლიოს უკაცრავად მაგრამ 21 საუკუნეში არ არის ის დრო რომ ვიღაცის ეშინოდეს. თქვენი აზრით ჩვენი ხელისუფლება გამოხატავს ჩვენი მოსახლეობის პოზიციას? 10 წელია პუტინმა თავისი ხელისუფლება დაგვისვა საქართველოში, ჩვენ კიდე ჩუმად ვართ. უკრაინის ომი იგივე ჩვენი ომია, ჩემო კარგო. ამდენ ახალგაზრდა ბავშვებს, აი სავატყოფოებს, სამშობიაროს, როცა იმეტებს ადამიანის სასიკვდილო ტერია ჩვენი. და არასდროს არ იქნება კაი დამოკიდება ჩვენ შორის, ჩვენ და რუსეთ შორის. მე ასე ვფიქრობ. თუმცა ბავშვებს არ უნდა შეხებოდა რა. ეს იწვევს მარტო აგრესიას ჩვენ. მე მაგალითად მე ვარ აგრესიული მის მიმართ, რომ ბავშვებს მოექცა მარტო მას. მარტო ამის გამო და ნაჩვენი კიდე ძალიან ბევრი. მარჯობა. ერთი შეკითხვა გვაქვს მე. აი ახლა უკრაინასა და რუსეთს შორის როგორ შეგიძლიათ რუსეთის ქმედებები, პუტინის ქმედებები? მიუღებელი. რატომ არის მიუღებელი? იმიტომ რომ მეზობელთან ჯერ ერთი ურთიერთობა ასე არ შეიძლება დაამყარო. ვინც არ უნდა იყოს. ყველაზე ცუდი მეზობელი როცა გიჭირს, მაშინ ყველაზე პირველად ის მოდის. კატასტროფული შეცდომა არის და ამ შეცდომას ალბათ 5 თაობაც დაჭირდება რომ გამოსწორდეს. ან გამოსწორდება ან არა კიდე. იერიდან ჯანდაბადა არ გადაჭი რუსეთს ასვერჩი პუტინის ამოწყვეტა და რუსმა რახდა ჩემფერი ხალხია იგიც. ამოწყვეტა სული სამოხდება პუტინის და მისი თანამოაზრეების. დაპყრობელია ხო ხედავ რაშია სვის ტერიტორიებს ეპოტინება და რუსეთი რაში გვირჩევნია ახლა დაუშვა. იყოს მან თავისით უკრაინა იყოს მისით კაცო რა აქ ცუდი. ბიუ მაგას თქვა რა თუნდა მაგას ტელევიზორს არო აგრესორია ბარ არის. ისტორია მოეთქოლებს მაგაზე რა. მეგობრობა როგორ შეიძლება როცა რესპუბლიკას კიდე ომი გვაქვს ბანაში. ქართული სამყარო რომ გაჩნდა და რუსი რომ გაჩნდა, იმის მერე არის რუსი ჩვენი მტერი. ეს ოდითკანვე ასე იყო. ის დამყრობელია, ის ვერაგია. კაცობრიობის მტერია პუტინი. ადამიანთა მტერია. ბავშვთა მტერია, იმ ანგელოზების კოლელია. მიადგა და მიადგა მთელი კალაკები გაუფინად ის. ასე რომ სანამ მაინც სათავეში იქნება პუტინი, არაფერი არ ეშველება ქვეყანას.